დიდი ბრიტანეთი უკრაინისთვის ტანკების გადაცემას გეგმავს. პრემიერ-მინისტრმა რიში სუნაკმა თავდაცვის მინისტრ ბენ უოლეს სთხოვა მომავალი კვირების განმავლობაში პარტნიორებთან იმუშაოს, რათა უკრაინის დახმარების საკითხი გადაწყდეს. ბრიტანული მხარის განცხადებით, უკრაინის დახმარება ძლიერდება, კერძოდ ქვეყანას უახლესი სამხედრო ტექნოლოგიები მიეწოდება. გამოცემა Financial Times-ი უწყება, რომ ბრიტანეთი აპირებს უკრაინას Challenger 2-ის ტიპის ტანკები მიაწოდოს. Polonetis prezidentis Andrei Dudas განცხადებით, ევროკავშირმა გადაწყვიტა უკრაინას გაუგზავნოს ლეოპარდის ტიპის ტანკები, რათა მან რუსეთის იერიშები მოიგერიოს. Ეს შესაძლებელი იქნება მაშინ, როცა უკრაინის აღსაჭურვად გაცილებით დიდი კოალიცია შეიქმნება. Polonetis მთავრობის ოფიციალური პირები სხვადასხვა ქვეყნის ლიდერებს ესაუბრნენ, რათა უკრაინას ლეოპარდის ტიპის ტანკები გადასცენ. Duda და ლიეტუვის პრეზიდენტი გიტანას ნაუსე და ქალაქ ლვოვში უკრაინის პრეზიდენტ ვოლოდიმირ ზელენსკი შეხვდნენ. ზელენსკის განცხადებით, მისი ქვეყანა ელოდება ტანკები დახმარებას, რის გარეშეც უკრაინის არმია ეფექტურ მოქმედებებს ბრძოლის ველზე ვერ ახორციელებს. Სამმა ლიდერმა შეთანხმებას მიაღწია სამომავლო სტრატეგიულ თანამშრომლობასთან დაკავშირებით. Ucrainis khalaki solidari daetsa, svadatsva tsqarosnobit es rush ariskatseps daekhmareba Tierishi miitanon Ukrainis strategiul khalak Bakhmutze, romelis samkhre dasavletit mdebareobs. Solidaris marilis satsarmoebi da ikharsebuli kvirabebi shesazlua jaris ganlagebis adgilat iknas gamoqenebuli. Rianovosti, Rusetis tavdotsis saministrose daghtnobiti uzqeba, rom generaluri shtabis uprosi Valeri Gerasimovi Ukrainashi Rusetis Federatsiis jarebis sardlat dainishna. Shegakhsinevt, rom aghnishuli posti Sergei Surovikins ekava. Gavrtselebuli informatsiit samkhedro khemzghonerebis rotatsia Rusetis jaris gatsliarebas da sabzolo amotsanebis uket shesrulebas isakhavs miznat. NATO-მ და ევროკავშირმა ხელი მოაწერეს ერთობლივი თანამშრომლობის დეკლარაციას. Მხარეები მზადარიან საერთო მიზნებისთვის იმუშაოთ და მხარი დაუჭირონ მშვიდობას, თავისუფლებასა და კეთილდღეობას ევროატლანტიკურ სივრცეში. დეკლარაციაში ნათქვამია, რომ რუსეთი არის აგრესორი სახელმწიფო. დეკლარაცია გმობს რუსეთის მოქმედებებს უკრაინაში და ცეცხლის შეწყვეტისკენ მოუწოდებს მას. დოკუმენტში გამოხატულია უკრაინის მიმართ სოლიდარობა, აღიარებულია მისი დამოუკიდებლობა, სუვერენულობა და ტერიტორიული მთლიანობა საერთაშორისო აღიარებულ საზღვრებში. Joe Biden-მა, Justin Trudeau-მ და Manuel López Obrador-მა უკანონო მიგრაციის პრობლემების მოსაგვარებლად შეერთებული შტატების, მექსიკისა და კანადის ურთიერთთანამშრომლობის პერსპექტივებზე იმშელეს. Biden-მა აღნიშნა, რომ შეერთებული შტატებისა და მექსიკის საზღვარზე კონტროლი უნდა გაუმჯობესდეს. Გარდა ამისა, პრეზიდენტმა Biden-მა მკაცრად დაგმო ნარკოტიკებით ვაჭრობა შეერთებულ შტატებში და აღნიშნა, რომ ყველაფერი უნდა გაკეთდეს, რათა მექსიკიდან მისი უკანონო მიწოდება შეწყდეს. Braziliaში ქვეყნის კონგრესის შენობაზე განხორციელებული თავდასხმის გამო 1000-ზე მეტი ადამიანი დააპატიმრეს. Braziliის მთავრობაში აცხადებენ, რომ ექს-პრეზიდენტ Jair Bolsonaro-ს მხარდამჭერების ორგანიზებით ხალხმრავალი გამოსვლები კვლავ იგეგმება. Გავრცელებული ინფორმაციით, ეპიცენტრი ამჯერადაც ქვეყნის დედაქალაქი იქნება.